Rusebis morigi sisastike ukrainashi ra sheezira kartveli mebzolis ojakhis 3 tsevri. Zeseushi ipo zoda da itsavda tavis kveqanas. Mat moaherkhes Dneprshi gadasla meuglem shvilma da sidedrma. Kidevarti khmauriani protsesi sakhalako sasamartloshi Mikhail Saakashvili sakmis ganghilvas arts amjera chaulia dapirispirebis gareshi penitentsiuri samsakhuri tsentrem patias khemsvanols daeskha tavs. Სახელმწიფო ბრალდების გაღიზიანება მარიამ ჯიშკარიანის რეპლიკებმა და შეფასებებმა გამოიწვია. Საპასუხოდ ექსპერტს კვალიფიკაცია დაუწონეს. ჯიშკარიანმა კი დღეს დეტალურად ისაუბრა მესამე პრეზიდენტის მძიმე მდგომარეობის შესახებ, რომელიც არაერთ ექსპერტულ დასკვნაში ასახული. Mihail Saakashvili's neurologiuri, psihologiuri da gastroenterologiuri diagnozebi shemashpotebelia. Asave dauzustebelia demensia, romelis kanonis tanakhmad mosjavrdebuli sasjelisgan gatavisuflebis sapudzveli unda gaxtes. Mariam Jishkariani dges detoksikatsiis kritikul autsileblobazet saobrobda. Sagangashua is informatsiats, romelis sakartvelos sasamartlos nobeliantma medikosma James Cobby miatsoda mesame prezidentis mdgomareobidan gamomdinari amerikeli ekimi droul kirurgiuli charevis autsileblobazet saobrobs tsinaamgik shemtkhovashi Mihail Saakashvili shesadzlo Mudrau, băbește zlos. Pe jurnalistii Guga mai sura de guvernul tău, te-am întrebat pe Peter și Guga. Reacția de stilul dat despre intențiuri sam sa xori, mult mai bine discreditația asta, el spune bistui sa suru el realu bishek mas. Și ai zlabat cu asta pe intențiuri, ma sam sa xumă dres matxel tarse bulic avela zala gamoi gane. Se mistui sro matui sa sargeblo realu bat armoi chinat sa sam martlo procese pe irvela des mohta mashi ro desetzi kit xebo da Nobelis laureat de America li medicosi James Cobby ro masat pe intențiuri sam sa xori zaro madgan la bikit xeb susam nen im daskunda ro melis მასთან საერთოდ კავშირში არ იყო მედიცის საქმის მასალებშიც კი არ მოიძებნებოდა სწორედ ეს შენიშნეს მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებმა და გააპროტესტეს აღნიშნული კითხვები შესაბამისად მოსამართლე იძულებული გახდა რომ ეს კითხვები გაერიდებინა როგორც შალვა ხაჭაპურიძე ამტკიცებს ინტენსიური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელო მახაზ ურთმელიძემ ჯეიმს კობის მძიმე დასკვნის შემდეგ ექიმები მიხეილ სააკაშვილთან შეუშვა და მასთვის სასურველი რეალობის შექმნა დაავალა სწორედ აი ამ დოკუმენტაციას იყენებდა დღეს ინტენსიური სამსახური James Cobby-ს წინააღმდეგ. Ამის შემდეგ ჩვენ როდესაც ეს ჩაუფლავდათ ეს მცდელობა, უკვე მოვისმინეთ კიდევ ერთი ახალი მცდელობა, როდესაც უშუალოდ მარიამ ჯიშკარიანს კითხავდნენ. Ეს არის ცენტრ ემპათიას დამფუძნებელი და მიხეილ სააკაშვილიზე არაერთი დასკვნის ავტორი, რომელმაც უმძიმესი განცხადებები გააკეთა. მარიამ ჯიშკარიანი ამბობს, რომ დემენცია, რომელიც მიხეილ სააკაშვილს აღენიშნება, ჯანდაცვის სამინისტროს ბრძანების მიხედვით დაუყოვნებლივ გათავისუფლებას სასჯელისგან გათავისუფლებას მოითხოვს პატიმრობის და ასევე James Cobby ამბობს, რომ თუ მიხეილ სააკაშვილს შესაბამისი ქირურგიული ჩარევა არ ჩაუტარდება, შესაძლოა მიხეილ სააკაშვილმა მოძრაობა ვეღარ შეძლოს. ჟურნალი ექიმის განმარტებით მჯავრდებულს არ აძლევს სასამართლოზე ტრანსპორტირების რეკომენდაციას. Მესამე პრეზიდენტის მორიგი სასამართლო ტრადიციული ტექსტით დაიწყო. ექიმებმა ვერ აიღეს პასუხისმგებლობა, რომ პატიმარი პაციენტის ჯანმრთელობა 4 კილომეტრიან გზას გაუძლებდა. სანაცვლოდ მიხეილ სააკაშვილის პროცესზე დისტანციურად ჩართვა შესთავაზეს, თუმცა პატიმარმა პრეზიდენტმა ცუდი ხარისხის გამო ჩართვაზე უარი თქვა. ამავე ოქმზე ხელსაწერენ პენიტენციური სამსახურის წარმომადგენლები თავად მიხეილ სააკაშვილი და ასევე არის მინაწერი, რომლის მიხედვითაც ესე იგი თქინდება, რომ მზად ვარ მისასვლელად და ჩართვის ხარისხი არ მაკმაყოფილებს. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში კითხვებს ნობელის ლაურეატი მედიკოსი ჯეიმს კობი პასუხობდა. ამერიკელი ექიმი ამბობს, რომ სააკაშვილი უმძიმეს მდგომარეობაშია. არ შეუძლია მკვეთრი მოძრაობები, აქვს ტკივილები კისრის მოძრაობისას, ხოლო მეჯბარძაღზე და მარცხენა მხრის სახსრზე აქვს ართრიტი. მედიკოსის თქმით, შესაძლოა სახსრების ეს დაზიანება ვერცხლის წყალმა გამოიწვია და თუ სააკაშვილს დროულად არ ჩაუტარდება შესაბამისი ქირურგიული ჩარევა, შესაძლოა მესამე პრეზიდენტმა გადაადგილება ვეღარ შეძლოს. მეჯბარძაღის ორივე სახსარში და მხრის სახსარში აღმოჩენილი ართრიტები, ართრიტი შეიძლება იყოს შედეგი ტოქსიური ზემოქმედების. ვერცხლის წყალი არის ერთ-ერთი ის ელემენტი, რომელიც ჩვეულებრივ იწვევს ხოლმე სახსრების დაზიანებას. Мы пикрок, რომ ისრის პრობლემა და მასხენა ხრისახის პრობლემა არის ყველაზე სერიოზული და მტკივნეული. მას ჭირდება ქირურგიული ოპერაცია კისერზე, ასევე ქირურგიული ოპერაცია მის მარცხენა ხრისახსარზე.
Da, asta e chirurgului operație și s-a varaudit chirurgului operație, mi-a smart schena, meci bazabi s-a sars. Tu ești operație, drul, otarcea, dar da, omul drul, ozora, ba, sunt cu atât gartul evului, robot, s-a sars, mi-a dat moși, s-a meci bazabi s-a sars, mi-a dat moși, eschi de frodo, pro gartul, după dis practicul, la serul sfârșit, suntem ozora, ba sfârșit. James Cobb-ის დასკვნის მიღების შემდეგ ირკვევა, რომ პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა მალხაზ ურთქმელიძემ მედიკოსები მიხეილ სააკაშვილთან შეაგზავნა, რომლებსაც დასკვნის სრული უარყოფა დაავალა. დღეს ამერიკელ მედიკოს სწორედ ურთქმელიძის შექმნილი ალტერნატიური რეალობიდან უსვამდნენ კითხვებს, თუმცა ამ დასკვნის საქმის მასალებში მითითება ხელისუფლებას დაავიწყდა. მოსამართლე კი სააკაშვილის ადვოკატების პროტესტის შემდეგ იძულებული გახდა პენიტენციურის კითხვები მოწმისთვის გაერიდებინა. პროტესტს აცხადებს ბატონი თამაზ ურთქმელიძის საუბრობს ისეთი დოკუმენტებით, ბატონი მალხაზი, რომელიც საქმეში არ დევს. რა არ დევს? ისეთ ინსტრუმენტი კვლევებზე. თქვენ პოულობთ სხვა საქმეა და აგი რა არის? არა, არა, რომ მიგვითითეთ საქმის ტომი და ფურცელი, რომელზე საუბრობთ. თქვენ რომ მოგაქვთ თქვენი სეიფიდან ეს სხვა არის, მაგრამ საქმე მიგვითითეთ. თქვენი მსმიერ მოწოდებული სამუთებია. ხოდო გვესმასი და გასაგებია. ვივამედიდან მიიღებ 09/11/2022 წელი ზურგისა და ხერხების ასაკში შადაც არ გითუ გავათ ეს. სად არის ეს? არის სად არის? რომელ ტომშია? Razi sau ugrupt? Viva medida, mi-a rebuli forma asit. Sakmeși, razi sau ugrupt? Ești cu trebuie, romi nu sau, romi documente bit sau ugrupt? Bogatul. Ara, ara, ești la bitar. Bitar. Arunde. Bogatul. Ca să vedem. Nu, nu, să facem, da, să șumă pe arsul, tu arunzi. Pe nici trebuie, pe ele, pe ele, pe ele, pe ele, თუმცა რაღაცაგზებით რაიც მოუწოდა და ეხა პარტიზანულად მოპოვებულ რაღაც დოკუმენტებს სახლში ანდებს, რასაც ეკითხება. ნობელის ლაურეატი მედიკოსის გარდა დღეს კითხვებს პასუხსებდა ცენტრ ემპათიას დამფუძნებელი მარიამ ჯიშკარიანი. სააკაშვილის ნევროლოგიური, ფსიქოლოგიური და გასტროენტეროლოგიური დიაგნოზები შემაშფოთებელია: ცენტრალური და პერიფერიული ნერვული სისტემის, ასევე ზურგის ტვინის დაზიანება და დაუზუსტებელი დემენცია. ეს უკანასკნელი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ბრძანების მიხედვით პატიმრის სასჯელისგან გათავისუფლებას ითვალისწინებს. ჯიშკარიანი დღეს დეტოქსიკაციის აუცილებლობაზეც ალაპარაკდა: თუ სააკაშვილის ორგანიზმი ტოქსიკური ნივთიერებისგან არ გაიწმინდება, მესამე პრეზიდენტი მოკვდება. იქნება დროულად ჩატარებული მკურნალობა, ის სასიცოცხლო ორგანოებიც გამოვა ერთშვენიერ დღეს წყობიდან, ტესტურის მოხდება და როგორ მოხდება არავინ არ იცის, და შესაბამისად შესაძლებელია ადგილი ჰქონდეს დეტალურ გამოსავალთან. ანუ თავის ტვინის ორგანული დაზიანების კლინიკური ნიშნები შესვლისას სახეზე არ იყო. ეს არის შემდგომში განვითარებული, წონაში კლება გრძელდება, გრძელდება ტემპერატურული რეაქცია, მას უკვე დაკლებული აქვს 42 კილოგრამი, კანზედაც ეს ექსკორიაციები ფხანის შედეგად, ერთობლიობაში მიუთითებს ინტოქსიკაციაზე. შეეხება ამ დიაგნოზს, დემენციის დიაგნოზს და მის ნევროლოგიურ მდგომარეობას დღესდღეობით, ამ მდგომარეობით პატიმრის დატოვება საჯანმრთელობის სისტემაში არასათანადო მოპყრობად განიხილება და მე ვფიქრობ, რომ დანაშაულია. პენიტენციური სამსახური პატიმარი პრეზიდენტის უმძიმეს დიაგნოზს საკუთარი ყურით უსმენდა. უწყება, რომელიც წესით პატიმრის საუკეთესო ინტერესებით უნდა მოქმედებდეს, ჯიშკარიანის გამოკითხვის პროცესში დამოუკიდებელი ექსპერტების და ექსპერტიზის დისკრედიტაციას ცდილობდა, რასაც დარბაზში დაპირისპირება მოყვა. ემპათიის ხელმძღვანელმა ამაზე რამდენჯერმე მიუთითა, პასუხად კი მოსამართლისგან ჯარიმისა და დარბაზიდან გაძევების მუქარა მიიღო. ეს არის საბჭოთა კავშირის დროინდელი, რასაც თქვენ ახლა კითხულობთ. ეს ახლა დაგვერია. საუბრობთ მოქმედ ბრძანება არის, უცხებრივი ბრძანება. მის ირგვლივ აიყურეთ, შესაძლოა ჯანდაცვის მინისტრის ბრძანება მეხება მე. თქვენ რა მოიტანეთ, რომელი ბრძანება, რომელი უცხების? მე ვერ გეტყვით რა, ან ერ არის ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების შესახებ, რომ მისი ბრძანების, მისი ბრძანება მითხარ ისია. ჯანდაცვის
ჯანდაცვის გაცნობ ჯანდაცვის ბრძანება ბრძანება ნომერი 12.08 შეიძლება ა ეს ძველი ბრძანება არის ალბათ ანჯვა რომელიც მას მიადგა ფიზიკური თუ ფსიქიური პოლიცია ვიცი რა შესაბამება წამებას ეხა რა შეიძლება საბოლოო დადგენას იურიდიული თვალსაზრისით ამას ადგენს არა იქ თქვენი ბრძანება არამედ მოსამართლე საბჭოთა კავშირი და გამოვიდა. მაგრამ მიკითხავს ბატონო მარიამი, შემდეგ შეკითხვას დაელოდე. მადლობა. ბატონო მოსალათე, მე მინდა უპასუხო, მაქვს უფლება. თავი შეიკავოთ. უხეშად მიმართავთ ხარეს. ამას არ გაპატიებთ. დაგაჯარიმეთ. გამიგეთ. დაგაჯარიმეთ და თუ იქამდე მივიდა ეს საქმე, კიდე გაგაძლებთ და გაგაძლებთ სწორი დაბასტა. აქ იკვეთება აგრესიულობა, უზრდელობა და საბჭოთა კავშირის გადმონაშთობა. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული არის დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაცია მეათე გადასინჯვა და იმითი ვიხემძღვანელეთ ჩვენ ექსპერტიზის მსვლელობისას. ამ დაგვარი ნიუანსები პენიტენციური სამსახურისთვის უცნობი აღმოჩნდა. კითხები, რომელსაც პენიტენციური სამსახური პროვოკაციული კითხვებია თქვენი შეფასებით, როგორ შეფასებთ? პრიმიტიული კითხვებია მინდა გითხრათ. მიხეილ სააკაშვილის პროცესის პარალელურად თბილისის საქალაქო სასამართლოში პრეზიდენტის ოჯახის წევრები, გუნდელები და მხარდამჭერები იყვნენ შეკრებილი. მოთხოვნა ერთია, სასამართლო მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება. მიხეილ სააკაშვილის სასჯელის გადავადების შესახებ შემდეგი სასამართლო 20 იანვარს გამართება. დიპლომატიური სკანდალი, რომელიც შესაძლოა საქართველოს კიდევ ერთი სტრატეგიული მეგობრის დაკარგვის ფასად დაუჯდეს. პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიორგი ვოლსკი თავს ესხმის თავის პოლონელ კოლეგას მარგოჟეტა გროშევსკას. დაპირისპირების მიზეზი ამ შემთხვევაშიც მიხეილ სააკაშვილია. თავდასხმის ფორმა კი იმდენად მძიმე, რომ არ არის გამორიცხული პოლონეთმა საპასუხო დიპლომატიურ ზომებს მიმართოს. ვოლსკიმ დღეს ფაქტობრივად დაანონსა, რომ საქართველო პოლონელ მაღალჩინოსანს მოექცევა ისე, როგორც რუსეთი და ბელარუსი, ანუ ჩაუკეტავს საზღვარს. ჩემი კოლეგა ნინო სამყურაშვილი გვიერთდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ნინო, რა არგუმენტები აქვს ქართულ ოცნებას, რის გამოც პოლონელ პოლიტიკოსს შესაძლოა საქართველოში შემოსვლა აუკრძალოს? და ახლა ქართული ოცნება ტრადიციულად საუბრობს შეთქმულების თეორიაზე და აცხადებენ იმას, რომ სტრატეგიულ პარტნიორები საქართველოში რევოლუციას გეგმავენ და ერთ-ერთი, ვინც ამ ყველაფერს მხარს უჭერს და ღია მხარდამჭერი არის ოპოზიციის, არის სწორედ პოლონეთის პარლამენტის თავმჯდომარეს მოადგილე გოჟეტა მარია გოშევსკა. საგარეო საქმეთა სამინისტრო იმ სკანდალურ განცხადებაზე, რომელიც გააკეთა მარია გოშევსკამ, ჯერჯერობით დუმს, პოლონეთის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილემ, თქვა პირდაპირ, რომ მან საქართველოდან, საგარეო საქმეთა სამინისტროდან ოფიციალურად მიიღო გზავნილი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ის არ შეწყვეტს მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით განცხადებების გაკეთებას, საქართველოში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით განცხადებების გაკეთებას, მაშინ მან საქართველოს, მაშინ მისთვის საქართველოს საზღვარი ჩაიკეტება. ასეთი ადამიანის მიმართ შესაძლოა მიღებული იქნეს რაღაცა გარკვეული დიპლომატიური ოფიციალური დემარში. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი ვოლსკი მის პოლონელ კოლეგას ემუქრება. სეიმის ვიცე-სპიკერის მიმართ მართველი პარტია ტრადიციულ შეთქმულების თეორიას ავითარებს და ამტკიცებს, რომ მალგოჟა და მარია გოშევსკას ოცნების საწინააღმდეგო გეგმა აქვს. გიორგი ვოლსკის ამ განცხადებით ფაქტობრივად დადასტურდა ის მუქარა, რომელზეც პოლონეთის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე საუბრობდა. მალგოჟეტა გოშევსკა ამბობს, რომ რუსეთისა და ბელარუსის შემდეგ მას შესაძლოა ივანიშვილის გუნდმა საქართველოში შემოსვლა აუკრძალოს. იგი არც მალავს სიმპათიას სააკაშვილის გუნდისადმი და სიმპათიის გამოხატვის გარდა საგანგებო პოლიტიკურ პოზიციასაც გამოხატავს, რომელიც პრინციპულად უპირისპირდება საქართველოს სახელმწიფოს და რეალურად არღვევს იმ სტანდარტს პოლიტიკური თუ დიპლომატიური კეთილგონიერებისა, რომელიც უნდა გამოიჩინოს კონკრეტულმა მაღალჩინოსანმა. მუქარა ბიძინა ივანიშვილის გუნდმა პოლონეთის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეს ელჩის მარიუს მაშკევიჩის პირით შეუთვალა. ირკვევა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროში ოფიციალურ შეხვედრაზე მისულ პოლონეთის ელჩს პირობები წაუყენეს, რომ თუ მათი ვიცე-სპიკერი მიხეილ სააკაშვილის საკითხსა და საქართველოში შექმნილ ვითარებაზე საუბარს გააგრძელებს, მისთვის ქვეყნის საზღვარი ჩაიკეტება. სკანდალური განცხადება პოლონეთის სეიმის ვიცე-სპიკერმა მალგოჟეტა გოშევსკამ ტელეკომპანია ფორმულას ეთერში გააკეთა. განცხადებიდან გავიდა თითქმის 24 საათი, თუმცა ქვეყნის დიპლომატიური უწყება დუმს.
Mear meșinia în Mucaris romelicii smis ce mi s-a martit. Tu iseb gavagzele prezidentii situațiile de Sakartvelos situația de saubers, me mucrebian rom Sakartvelos și șemus lui Sașvorle Bagar mecneba. Aseti s-a putut da Mucara muismina ce în Maelcma, romosat spirda pirganuț hadeses. Me magalite de armox ruseci de Belarus și șesului Sașvorle pe ce mi s-a cmenopit în gamum dinareda. Tu am cuernem stai matebe Sakartvelo, acvoila perinatei kneba. Ოცნების ეს მუქარა დიპლომატებისთვის გაუმართლებელი დემარშია, რადგან მალგოჟეტა მარია გოშევსკა ის ევროპელი პოლიტიკოსია, რომელიც წლებია ევროკავშირის ყველა ინსტიტუციაში საქართველოს ინტერესებს იცავს და ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერია ევროინტეგრაციის გზაზე. ყოფილი ელჩები ამბობენ, რომ ივანიშვილის გუნდი მსგავსი ქმედებებით ქვეყნის ევროპული მომავლისთვის საფრთხეს ქმნის. Amos Kuya, este გაუმართლებელი დემარში, რომელიც არაფრით არ არის გამპირობებული. Eșiniet. Da, absoluturat, este tavat spătili, da, ucan mu uhedavi, cu atragața șleguri cum de bebi. Romelic, sam tu harot, zalen serios, da, ta isa heba, ce un hoalinde în Europa, mu moval. Habat Onigoshevska, ambavi, erti, patara, mergolie, grdzel, džačuši, romelic, ruet, logic urat, citeba, am ხელისუფლების izolaționistor antidasalur ქმედებებში. Malgorzata Maria Goshevska, Mihail Saakashvilitan შესვლას უკვე თვეებია ითხოვს. Ის საქართველოში ორჯერ იყო საგანგებოდ ჩამოსული, თუმცა პოლიტპატიმრების მესამე პრეზიდენტისა და მთავარი არხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას მონახულების უფლება ივანიშვილის გუნდმა არ მისცა. Მეტის Mihail Saakashvilitan Maria Goshevskas ვიზიტი პრემიერების Irakli Gharibashvilisა და Mateusz Moravetskis დონეზე იყო გადაწყვეტილი, თუმცა თბილისში ჩამოსულ სეიმის ვიცესპიკერს ვივამეჩის შესვლაზე ისევ არ უთხრეს. Amitom ოცნებისგან რადიკალური ნაბიჯის გადადგმა და პოლონელი პოლიტიკოსისთვის საქართველოსში შემოსვლის საერთო დაკრძალვა ოპოზიციას არ გაუკვირდება. Რუსული ოცნების მხრიდან მსგავსი არაფერი არ გამიკვირდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ გავრილოვები და რუსები კრემლის აგენტურა საქართველოში ჩვეულებრივად გადაადგილდება, მეტიც არიან სათათბურე პირობებში, მაგრამ გვინახავს მათ შორის უკრაინელი წარმატებული ჟურნალისტები, პროდასავლელი ჟურნალისტები, რომლებსაც არ უშვებენ ჩვენს ქვეყანაში, ამიტომ მე რუსული ოცნებისგან არაფერი არ გამიკვირდება. ჩვენ ყავს რეჟიმი, რომელიც არის რუსეთის ვასალი და ეს მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ოცნება არ ერიდება უკვე ღიად, რომ ღიად პრორუსული განცხადებები გააკეთო. კალბანტომ მას წარმოადგენს პოლონეთის აკრძალული აქვს ბელორუსში შესვლა და ეხა საქართველოში მუქრებიან. აქ პერსონალურად გოშევსკას მიმართ პრობლემა არ არსებობს. აქ არის ჩვეულებრივი ავტორიტარული სისტემა, როგორც რუსეთში, როგორც ბელარუსში, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რომელიც მიგვითითებენ მართველობით ნაკლოვანებებზე, რომლებიც ობიექტურად აღწერენ იმ რეალობას, რომელიც საქართველოში არის შექმნილი და ჩვენ ცხოვრობთ რუსული ავტორიტარიზმის პირობებში, აი მათ მიმართ არის პრობლემები. Ოცნება ოფიციალურ ვარშავაზე იმ რეზოლუციის გამოც არის გაბრაზებული, რომელიც პოლონეთის სეიმმა მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით გასულ კვირას მიიღო. პოლონეთის პარლამენტი მოუწოდებს ოცნების ხელისუფლებას მიხეილ სააკაშვილს გლობალური სტანდარტების დამაკმაყოფილებელი საჭირო მკურნალობის შესაძლებლობა მიეცეს. დოკუმენტში კიდევ ერთი მოწოდება საერთაშორისო საზოგადოების მიმართ არის, რომ მათ საქართველოს ხელისუფლება აიწულონ, მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე და ჯანმრთელობა გადარჩეს. ვანუმერაბიშვილის საჯარო გამოჩენა ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირებას აღრმავებს. მედიაში გავრცელდა კადრები, რომლებშიც ჩანს, რომ მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობის რეგიონალურ შეხვედრას ესწრება. ამ კადრების გასაჯაროების შემდეგ გაირკვა, რომ პარტიის ყოფილი ხელმძღვანელი, ქვეყნის პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი მთავარი ოპოზიციური პარტიის წევრთა ნაწილში გაღიზიანებას იწვევს. მათ შორის ყველაზე ხმამაღლა საკუთარი პოზიცია გიორგი რურუამ დააფიქსირა, რომელიც თავის პოსტში წერს, რომ მერაბიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილისთვის არის სასარგებლო და ყოფილ მინისტრს რუსულ სპეცსამსახურებთან კავშირშიც კი ადანაშაულებს. რამდენად წვავია დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში ერთ-ერთი ყოფილი ლიდერის ფიგურის გამო და რა ვიდეო მასალა გავრცელდა სოციალურ ქსელში? ნატალი ჯახუტაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. Დიახ, ვანომერაბიშვილი გუშინ დააფიქსირეს ფოჩი, სადაც ის შეხვდა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს, პარტიის ყოფილ წევრებს და ყოფილ ძალოვანებს. ამის ამსახველი ვიდეო კადრები და ფოტოსურათები სოციალურ ქსელში გავრცელდა. შეკრება ერთ-ერთ რესტორანში გაიმართა, თუმცა ჩვენთვის უცნობია ამ შეხვედრის დეტალები. მაგალითად, არ ვიცით ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა იმსჯელეს თუ არა ვანომერაბიშვილთან შიდა პარტიულ საკითხებზე, თუმცა დღეს მერაბიშვილის გამოჩენას ნიკა მელიას მხარდამჭერები გამოეხმაურნენ. მაგალითად, გიორგი
Gheorghi Roruam, socialul Xelșit, erilobiti Ganscha de Bagaucela, s-a dat cis, pirda pirsesrom holdam hold, bidina Ivanișul Sacop, Suanomera Bișulis, Dabrune Bagaucela, se dido opozițiul partia și misit kmit, Nic Amelia, Sebrzuian, retrogradi, Mohele, Bimera Bișulis, Tama dobiti sa se ve, eci usgamot, cum strom 600 zuavanomera Bișuls, ca și rebicondes rusul, specam sa hureptandesat, mod scandalul informației de Gaucela. Gheorghi Roruam, misat, hadepsrom, pirda caubreb și uțhol partnereptan, Vanomera Bișuli, Mihail Sak, așul Sadana Shauleb, Daurieta Srvatlis, Omisa Datre Bașinic, Amelia Squangși, Atsha de Bendrom, Mera Bișuli, Sagamo, Cenam, Kidevert, Halda, Dastura, Turea, Urat, Vindgas, Levan, Habeișuli, Suk, Anisini, Picro Bendrom, Vanomera Bișul, Sursrom, Kulise, Bidan, Martos, Partiarat, Martvis, Ovlad Miu, Rebelia, Danic, Amelia Smhardam, Cerebian, Bobendrom, Levan, Habeișuli, Aris, nominaluri, Pigura, Romul, Sacarga, Acinia, Politicului, Ona, Daromels, Arihebs, Rea, Urat, Arana, Irgadat, Vodilebas. Pandis mic mare, Adamian, realul admatul Levan Habeișul, Artarmat, Arana, politicul Mișnolovan, figura asta este gamoi hatakideva, ce nahet, horo, gerit, masut, hresurom, ak energie candidat Adam Șidobis, Hidze, Gagzaunis, Arana, triumfaluri, marșit, medec, zadagza, uthresurom, izagari kneva candidati, da, mana, coro, agarui knevi, arazros candidati, sami tu odhidrișen de grad, roca vermozebines, schua candidati, da, e nevinat, colal Habeișul sunt hrede, iscolal, avide, da, coro, bevicnevi candidat. Sine, am văzut, nu, arabitari, interesiv, am văzut, arab, să ai un proces și chartuis. Cai, hoi sa o treba, gamo, ta suragața, orio de cuira, tu sami cuira, ta ahla la paracomunul, diahat, ce în harz biches. Vidzina Ivanișu, scola za metadat scops, scola za metadat scops, romanul mi-a obișnuit, os național mozrobis, cina, plangze. Esi masnișnav, ce mi-a admosa haidanum, național mozroba, mudmi opoziția și ikne, ma tu am formație, țars greba. Asta eu am tu asa zis, te hame. Momismenia, manam de zganscha de biro, mi sa e tutari o chartuli, am Arcev Nepsi, și de partidul Arcev Nepsi, Magram Pusi, nu cu Penicitro, vertez ma Adam Mian Madadu, Sagero, Tarnișnul Lipotoda, și să vă amisat, am colapris Uarcopa, Zalen Tuli, Kneboda, adres, și să vă amisat, cu visment absolut rot, sapiris piroganscha de biro, istie, hațron chartulia. Nic Amelia Smhardam Cerebis Bral de Bebs, categoriul Atuar, Obstavad Levan Habeișvili, Naționalul Mudra Obistamus de Mare Obis, candidat Iac Hadeps Romisuk, An Aravin Ardgas, Istut Vera Presuel Hedau Simashirom, Vanomera Bișvili Masu Cer Smharsta, Aseve Adast Ureb Simasatrom, Sarcevno Campania și Acti Urati Reps Monatile Obas, Vanomera Bișvili. Diah, vano merabișul tu chadi sadme, da tu vinme sa mobilizeb zimistui strom, cuen generalul Bzolagwak, rusi oligarchi scena am degda amaze, aset cu atâta amaze șișebia, cartul oțnebaz, da bizina Ivanișul, da eșinodes, roțau la paracop, drames, parul obaze. Aruți, ești adameni, potoi, zigebs, da, socialul, xelit, avțelebs, da. Meti sađara oba, raunda ihos, aruți, samiuli nebo, ima schuar gamuț, erzan, sam sa huși unda mi vides, sadme, anut, ca inițit romrame, otahiak, da, ikuna gamuț, had des. Itkulebian, rodise, slapara, coben, amaze. Pana mi-am ișut, lorieta, soțel, sa parlamentul arcene, bizdros, rugut, srigi, tizeuri, iho, activurat, chartuli, sa arcene, campania. Este nihopol, iți, ratul, itkulebit, mai obrebu. Iho chartuli da, zustat mașin misi dahmarebat, kventu si iho absoluturat misagebida. Zustat eseve, rogoc rigiti cevre, ehlacari chartuli. Da, tkuil sam, zalian mokle pehkabi internațiul mozreba are erti ojahi da, pa da, pa da, periho vicit. Naționalul Mozdraobis și Partidul Arcevnebi 28 ianuarie gaimarteba, momchevlebi uke 28 ianuarie tbilisi 10 saatidan shezleben khmis mitsemas da Naționalul Mozdraobis tamshdomareobistvis 4 kandidati ibrzvis eseni arian Nic Amelia, Levan Habeișvili, Gheorghi Mumladze da Nona Mamulashvili. Didi madloba, es Natalia Jakhutashvili iqo. Ხელფასების მორიგი ზრდა საჯარო უწყებებში გამონაკლისი არც პროკურატურის თანამშრომლები არიან, რომლებიც ახალი წლიდან მომატებულ ანაზღაურებას აიღებენ. გაზდილ ხელფას, რომელიც სულ მცირე 10%-ით განისაზღვრა პროკურორები და გამომძიებლები აიღებენ, სიის სათავეში კი ოლიგარქიული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი დასაყდენი ირაკლი შოთაძეა, რომელმაც ყოველთვიური ანაზღაურების გაზრდასთან ერთად ხელმოწერილი ბრძანებით უწყებაში დაანამატების გაცემის პრაქტიკაც აღადგინა.
საქართველოს გენერალურმა პროკურორმა იანვარში სპეციალური ბრძანებით საკუთარი ხელფასი გაიზარდა. იანვარში ირაკლი შოთაძე თითქმის 1600 ლარით მეტ ხელფას აიღებს, საერთო ჯამში კი 8784 ლარს. შოთაძემ საქართველოს პროკურატურის თანამშრომელთა თანამდებობრივი სარგუებით დაამტკიცა, რომელიც მიხედვითაც 2023 წლის იანვრიდან უწყებაში ხელფასები უწყების ყველა თანამშრომელს გაეზრდება. Прокурорები და прокуратурის გამომძიებლები კი ხელფასთან ერთად დანამატებსაც მიიღებენ. Აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურორის ხელფასი 616 ლარით გაიზრდება და 6776 ლარი იქნება. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურორის 5566 ლარი. თბილისის პროკურორის 6766 ლარი. საოლქო პროკურორის 6766 ლარი. რაიონული პროკურორის ხელფასი 5324 ლარი იქნება. ამ დროს ჩვენ გვაქვს გამოწვევა და პრობლემა, რომელიც ეხება მასშტაბლებლების, ექიმების და იმ რიგითი საჯარო მოხელეების, ანუ სახელმწიფო სამსახურში მყოფი ადამიანების ანაზღაურების საკითხზე, რომლებზეც რეალურად დგას სახელმწიფო. თუმცა ამ ფონზე მაღალი თანამდებობის პირები, პარტიული მუშაკები და ის პირები, რომლებიც რეალურად წარმოადგენენ ოლიგარქიულ კლანს და ქართული ოცნების კორუფციული მართლობის სისტემას, ისინი არაფერზე არ ამბობენ უარს და ცდილობენ მაქსიმალურად მიიღონ რაც შეიძლება მეტი შემოსავალი მაღალი ხელფასებით, მეტი შემოსავალი კორუფციული გარიგებებით. ირაკლი შოთაძე ქართული ოცნების იმ მაღალ ჩინოსნებს შორისაა, ვინც ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ ქონებას ფლობს. ირაკლი შოთაძე თბილისთან ახლოს ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ და ძვირადღირებულ დასახლებას წავკი სიველში 123100 დოლარად 1305 კვადრატი შეიძინა. მიწა მეუღლის სახელზეა გაფორმებული. დეკლარაციაში ჩანს, რომ ამ ნაკვეთის საყიდლად ცესხი ბანკიდან გამოიტანეს, მაგრამ ოჯახის ოფიციალური გასავალი ამ შემთხვევაში შემოსავალზე ბევრად დიდია. ოდიოზურ ფიგურებს, რომელთაც ისედაც მაღალი აქვს ხელფასები, ეს ადამიანები ამ ადამიანებს ცდილობენ, რომ ეს ადამიანები ყავდეთ მაქსიმალურ კომფორტში, მაქსიმალურად ყველა საშუალება შეუქმნან იმით, რომ მიიღონ ისეთი გადაწყვეტილება, როგორი გადაწყვეტილებებიც უნდათ ივანიშვილს. ანუ ესენი არიან მორჩილი ადამიანები, შოთაძე და მსგავსი ჩინოვნიკები, და ამ ადამიანებსაც უფრო მეტად გაუზდიან ხელფასებს და იქნებიან ფინანსურად უფრო კმაყოფილები, მით უფრო მეტ შავ საქმეებს შეასრულებინებს ბიზნეს ივანიშვილი. პროკურატურის თანამშრომლებთან ერთად ხელფასები 10%-ით ეზრდება სხვა საჯარო მოხელეებსაც. ამ ფაქტში ექსპერტები საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ, თუმცა ამბობენ, რომ იმ ფონზე, როდესაც სახელისუფლებო ვერტიკალი ერთის მხრივ მთლიანად კორუფციაზე და მეორეს მხრივ დაბალანაზღაურებად მოხელეებზე დგას, მაღალ ჩინოსნებისთვის ანაზღაურების გაზრდა დაუშვებელია. მართველი გუნდის ოპონენტები კი დარწმუნებულები არიან, რომ საქართველოს გენერალური პროკურატურა მხოლოდ პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებს, ამიტომაც გაუმართლებელია ხალხის ფულის ჩინოვნიკებისთვის განაწილება. საჯარო მოხელეებისთვის ხელფასების ზრდა კარგია, როცა ეზრდება ის იმ ადამიანებს, ვინც ნამდვილად მუშაობს, მაგრამ ამ საჯარო მოხელეებში არიან ქართული ოცნების აქტივისტები, შეყრილები, ძალიან დიდი წილი, რომლებიც სამსახურში არც კი დადიან იმ ადამიანებს, ვისაც ნამდვილად სჭირდება მომატება და იმისთვის, რომ პირველადი მოხმარების, ასე ვთქვათ, პრობლემები დაიკმაყოფილონ, იმ ადამიანებს არ უზდიან. და იმ პირობებში, როცა მათი ნათესავების უმრავლესობა საჯარო სამსახურშია დასაქმებული, როცა მათი ახლობლების ის აქტივისტების დიდი უმრავლესობა საჯარო სამსახურშია დასაქმებული და მხოლოდ მათ ეზრდებათ ანაზღაურება და ადამიანებს, რომლებსაც ნამდვილად ჭირდებათ ეს, ისინი ფედისანაბარა არიან მიტოვებული. ცხადია, ეს არ არის ნორმალური. საჯარო მოხელეებისთვის ხელფასების ზრდა არის კარგი ტენდენცია, მაგრამ ამას უნდა ახლავდეს კონტექსტის შესწავლა ასევე და მოჭრილად 10%-ით ყველა ხელფასის გაზრდას ჯობდა ხელფასების ოდენობის მიხედვით გაგვეზარდა ხელფასები და გვეზრუნა იმ ადამიანებზე, რომლებსაც საქართველოს ძალიან დაბალი ანაზღაურება დღეს ქვეყანაში და რომლის მხრიდანაც არაერთხელ გაჟღერებულა ამ პრობლემის თაობაზე. სამწუხაროდ, ქართული ოცნების პოლიტიკა არ არის ასეთი ტიპის წახალისება და განვითარება და გაზრდა ასევე ხელფასების, არამედ უფრო მიმართულია იქითკენ, რომ ის სტრუქტურები, იმ სტრუქტურების ბიუჯეტი გაიზარდოს, რომლებსაც ისინი იყენებენ როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტს. მართველი გუნდის წევრები კი პრობლემას ვერ ხედავენ საჯარო მოხელეების ხელფასების ზრდაში და მეტიც ამბობენ, რომ მათ ეს დაიმსახურეს. რატომ ვერ დაიმსახურეს იგივე სასწრაფო დახმარების ექიმებმა? ამ კითხვას დღეს არავინ პასუხობდა. მართალია, ექიმებს მინიმალურად ანაზღაურება გაეზარდათ, თუმცა ეს იმდენად მცირეა, რომ მედიცინის მუშაკები უკვე თვეებია საპროტესტო აქციებს მართავენ და ხელფასების მატებას ითხოვენ. ის ფაქტი, რა განაცხადებს გააკეთა ბატონმა მინისტრმა გუშინ, რომ თითქოს და ჩვენ ვერ მოგვიმატებს ხელფასი იმის
გამო რომ ჯანდაცვის სამინისტროში არის კიდევ 9 შემოვალი სიპი და ყველა მოინდომებს მე ხელფასების გაზდას, ნუ ჩვენ გაოგნებული ვარ და ჩვენთვის მიუღებელი არის ასეთი რამ. Ჩვენ პირიქით იმას ვიტყოდ რომ რამენად ხელფასები გაიზარდა ჩვენი ეკონომიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ჩვენი ოჯახების მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ვიღებთ პასუხს თურმე იმიტომ ვერ გაგვიზდიან ჩვენ ხელფასს რომ სხვა სიპებსაც მოუნდებათ ხელფასების გაზდა. Problema ისევ და ისევ ძალაშია და ერთადერთი პრობლემა რჩება, ეს არის ხელფასების და ჩვენ ვნახეთ აგრეთვე ხელფასების დასთან დაკავშირების მოთხოვნების შემთხვევაში დასაქმებულები თუ როგორ დაისაჯნენ. 10 წელი როიღებდნენ ისინი მე-13 ხელფას 100%, თქვენ ნახეთ რომ და ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ ეს საკითხი რომ მათ 70% დაურიცხეს. აგრეთვე დეკემბრის თვეში რომ დაზღვევას ვადა გაზდიოდა, ეს არ უნდა ცოდნო და მის დამსაქმებელს. მე არ მგონია რომ იმენ წინააღმდეგი იყოს ექცენებისთვის ხელფასების გაზდის და მით უფრო იმ ფონზე, როცა პატრიმან სააგაშვილი შეურაცხყოფას აღენებს ექცენებს. ეს ახლა საერთოდ რა კავშირშია იმასთან რომ საჯარო სამსახურში საჯარო მოხელეებს ხელფასებიდან გაეზარდოს. ის რომ აი თქვენ რა საკითხით დასვით, ეს კარგია რომ იზრდება, მაგრამ იმათაც რომ გაეზარდოთ, აქ ხედავთ ჩვენ ერთადერთ რამეს რომ ამაში ისინი ვერაფერს ამბობენ რომ ასე ვთქვათ წინააღმდეგობა დაიჭირონ აი ხელფასების დაში და აი ბოღმის გამო რაღაცა საწინააღმდეგო უნდა თქვან და მოიფიქრეს ახლა ეს. ქართული ოცნების მაღალჩინოსნები მხოლოდ საკუთარ ჯიბეზე რომ ზრუნავენ არაერთხელ დადასტურდა. ამას ადასტურებს ფინანსთა მინისტრის ლაშა ხუციშვილის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ საჯარო სამსახურში ხელფასების ოდენობა არა ერთჯერად და არამედ 2026 წლამდე ყოველწლიურად დაახლოებით 10%-ით გაიზრდება. რუსული პროპაგანდისტული ქსელი კავკასიაში სამართლიანი არჩევნების ექსპერტებმა აღმოაჩინეს და შეისწავლეს ფეისბუქსა და სხვა ქსელებში რეგისტრირებული გვერდები, რომლებიც მუდმივად და შეთანხმებულად მოქმედებენ. ამ გვერდების რიტორიკა ყოველთვის უკავშირდება საქართველოს ევროპული მომავლის კრიტიკას და რუსეთთან კავშირის საციცოცხლო მნიშვნელობას. მკვლევარები ადასტურებენ, რომ სწორედ იმავე რიტორიკით მუშაობენ რუსი პროპაგანდისტები მეზობელ სომხეთსა და აზერბაიჯანში. სამოქალაქო სექტორში დარწმუნებულები არიან, რომ ეს არის კრემლის ჰიბრიდული ომის ნაწილი, რომელიც რუსული სამსახურების ხელშეწყობით ხორციელდება. საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში აღმოჩენილია რუსული ქსელი, რომელიც ფეისბუქზე, ინსტაგრამზე, ტიკტოკსა და ტელეგრამზე აქტიურად ავრცელებს რუსულ პროპაგანდასა და ანტიდასავლურ განწყობებს. ამ ქსელის მიერ მართული ყველა გვერდი წერს პოსტებს იმის შესახებ, თუ როგორი ახლო და საჭიროა ჩვენთვის რუსეთი და რა უსარგებლო და არარეალურია საქართველოსთვის ევროპული მომავალი. სამართლიანმა არჩევნებმა აღმოაჩინა და დეტალურად შეისწავლა, თუ როგორ მუშაობს ქსელი. საქართველოს სამხრეთსა და აზერბაიჯანში მოქმედებს პრორუსული ქსელი, რომლის მთავარი მიზანი არის საზოგადოებაში პრორუსული განწყობების გაღვივება, რუსეთის მიმართ პოზიტიური განწყობების შექმნა და დასავლეთის დისკრედიტაცია. და ამისთვის ადგილობრივ ენებზე, ანუ სომხურად, აზერბაიჯანულად და ქართულად ავრცელებენ სხვადასხვა გზანეულს, რომელიც ერთად ანტიდასავლურია. ასევე არის ჩვენი დაკვირვების შედეგად გამოიკვეთა, რომ უკრაინის საწინააღმდეგო გზავნილები და რა თქმა უნდა პრორუსული. გარკვეული ანგარიშები იმართება რუსეთიდან და შექმნილია რუსეთში, მაგრამ სად ინსტაგრამ ანგარიშები შექმნილია რუსეთში და ფეისბუქის გვერდების გარკვეული რაოდენობაც სხვა ქვეყნებთან ერთად რუსეთიდან იმართება. ფეისბუქს ერთმანეთთან დაკავშირებული 6 გვერდი მოქმედებს და ქვეყნების მიხედვით, როგორც შიდა პოლიტიკურ და საგარეო, ასევე კულტურულ თუ ეკონომიკურ საკითხებს ეხმიანება. გვერდების ურთიერთკავშირზე მიუთითებს მათი მოქმედების ტაქტიკა, პოსტების შინაარსი, ვიზუალი და აქტივობა. ამ გვერდებთან დაკავშირებულია ერთი და იგივე ყალბი ანგარიშებიც, რომელთა მფლობელებიც გაზიარებულ პოსტებს სხვადასხვა ჯგუფში ავრცელებენ. არაავთენტური ქსელია, თქვა ყალბი ანგარიშები და მათ შორის ხელისუფლების ჯგუფები ძირითადად ბოლოთოების მანძილზე რასაც ავრცელებენ, ეს არის ამერიკის და დასავლეთის წარმოჩენა როგორც აგრესორად, რომ თითქოს საქართველოს ითრევენ ომში და თუ რამე კრიტიკული აზრი იწერება, თქვა განცხადებები ვრცელდება საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულების შესახებ უკრაინის მიმართ, ეს არის მეორე წარმოჩენილი ისე, რომ თითქოს ამერიკა სურს რომ ჩაითრიოს საქართველო ომში. მოხმარებლისთვის, მოსახლეობის კითხველისთვის არ იყოს ისეთი თვალსაჩინო, საიდან მოდის ეს სინამდვილეში, იმიტომ რომ თუ თქვა წყარო გამჭვირვალეა და გაქვს ინფორმაცია და შეიძლება ეს მომდინარეობდეს და თუ პირდაპირ ჩანს, რომ თქვა ამას რუსეთი უჭერს მხარს, ნაკლები დამაჯერებლობა აქვს მე აუდიტორიისთვის.
ერთ-ერთი მათგანია საფერავი ნიუსი, რომელიც თითქოს გასართობ ამბებს უნდა ბეჭდავდეს. Გვერდზე უმეტესად იუმორისტული ხასიათის ეგრეთ წოდებული ფოტო და ვიდეო მიმები ქვეყნდება, რომელთა ნაწილს თანახლავს პროპაგანდისტული მიზნით შერჩეული ახალი ამბავი. Ყველა მსგავსი გვერდი ქართული, სომხური და აზერბაიჯანული აუდიტორიისთვის ადგილობრივ ენებზე გამიზნულად ავრცელებს პრორუსულ და ანტიდასავლურ გზავნილებს, რისთვისაც შენიღბულ ტაქტიკას მიმართავენ და სოციალური მედიის სხვადასხვა პლატფორმას არაავთენტურ ანგარიშებსა და რეკლამებს იყენებენ. Am văzut rusăsăt schiedat, am zustat igive, examinileb samțoharot, საქართველოს თავრობა ავრცელებს უკვე დიდი ხანია, სადაც ცდილობს, რომ აი ამერიკის დისკრედიტაციას, ევროკავშირის დისკრედიტაციას და უკრაინის დისკრედიტაციას შეუწყოს ხელი. Ცხადია, ამ Facebook გვერდების იდენტობას ესე ვერ გავიგებს, თუ Facebook-ი არ გააუქმებს, ან თუ თქვა რაღაც კონკრეტული ორგანიზაცია არ დაასახელებს, მაგრამ სამწუხაროდ ისევ და ისევ ხაზგასმით ბევრი სამთავრობო თუ კონკრეტული აქტორების მიზანში შედის, რომ ეს ნარატივები საქართველოშიც გავრცელდეს. Ამ ყველაფრის ისტორია ჩვენ უკვე გვაქვს საქართველოში ბოლო წელია. Როგორ გადაითარგმნა ონლაინ რაღაც ესეთი პრორუსული ანტიდასავლური გზავნილები ზუსტად ფიზიკურ სივრცეში, სადაც ნუ ერთი ჟურნალისტი სიცოცხლე უკვე შეეწირა ამ ყველაფერს და ბევრი ადამიანი სამწუხაროდ უკვე თავდასხმის ობიექტად არის წარმოჩენილი. Ეს არის ჰიბრიდული ომი, რომელსაც რუსეთი საქართველოსა და მის მეზობელ ქვეყნებში აწარმოებს და ამაში ოკუპანტ ქვეყანას მხარს უჭერს და ხელს უწყობს საქართველოს ხელისუფლებას, რომელსაც უმეტეს შემთხვევაში აწყობს საზოგადოებაში ყველა იმ პროპაგანდისტული მესიჯის გავრცელება, რასაც ეს გვერდები ავრცელებენ. ასე ფიქრობენ ადამიანები, რომლებმაც კარგად იციან, როგორ მუშაობს ირიბი და პირდაპირი პროპაგანდა. ჩემი აზრით პრობლემა არის არაიმდენად პირდაპირი პროპაგანდა, რომლებიც და ეს ჯგუფები, რომლებიც ახორციელებენ ამ პროპაგანდას, ვინ შეიძლება პირდაპირ რუსეთიდან იმართება, რამდენადაც საქართველოში არსებული პოლიტიკური ჯგუფები და მედია საშუალებები, რომლებიც კავშირში არიან ხელისუფლებასთან ან პირდაპირ მხარდაჭერილები არიან ხელისუფლების მიერ. იმიტომ რომ ესენი ირიბად ახორციელებენ რუსულ პროპაგანდას, ცდილობენ რომ ეს ყველაფერი შეფუთონ რაღაც პროქართულობით, მშვიდობის შენარჩუნებით და ასე შემდგომ. ეს მხოლოდ ნაწილია იმ ყალბის სოციალური და ვებ გვერდების, რომელიც ამ დროისთვის გამოვლინდა. რეალურად კი მსგავსი გვერდები გაცილებით მეტია. ისინი მუდმივად აქტიურად მუშაობენ საზოგადოებაში მცდარი მოსაზრებისა და არასწორი ფასეულობების დასანერგად. Dnipro-ში საცხოვრებელი კორპუსის დაბომბვა კიდევ უფრო ტრაგიკული ხდება. Მაშველები ნანგრევებში გარდაცვლილებს პოულობენ, მათ შორის ბავშვებსაც. ეს ტრაგედია შეეხო ქართველ მებრძოლსაც. ზაქრო ანონიაშვილმა რუსული დაბომბვის შედეგად ოჯახის სამი წევრი დაკარგა. Ამ არაადამიანური დანაშაულის გამო გამოძიება დაიწყო უკრაინის პროკურატურამ, რომელიც რაკეტის გაშვების ბრძანების გამცემს და შემსრულებელს ეძებს. უკრაინის პრეზიდენტის ოფისის მრჩეველს ალექსი არისტოვიჩს კი საზარელი ფაქტის არაადეკვატური შეფასების გამო თანამდებობის დატოვება მოუხდა. 19 წლის ლიანა ნონიაშვილის ცხედარი მაშველებმა დღეს იპოვეს. ოჯახის გადარჩენილმა წევრებმა ის უკვე ამოიცნეს. დედისა და ბებიის ცხედრების იდენტიფიცირება ამ დრომდე არ მომხდარა. ოჯახი დნმ-ის ტესტის პასუხს უცდის. რუსების მიერ ქალაქ დნიპროს დაბომბვას ქართველი მებრძოლის ზაქრო ნონიაშვილის ოჯახის სამი წევრი ემსხვერპლა. ქართველმა მებრძოლმა გია ბოჭორიშვილმა გოგონას გვარი დაღუპულებს შორის ამოიკითხა. დაკარგულების ოჯახის წევრები მაშველების კარავთან ყოველ წუთს მიდიან და ახლობლების გვარების პოვნას ცდილობენ. ეს თუთია დავაზუსტე, რომ სახში ცხოვრობდნენ საქართველოს მოქალაქეები. ნონიაშვილი დაბადებული 2003 წელს, გარდაცვლილებში არის და დაკარგულებშია ნონიაშვილი ტატიანა. უკრაინაში რუსეთის შეჭრამდე ოჯახი მარიუპოლში ცხოვრობდა. ომის დაწყებისთანავე ცოლქმარი უკრაინის თავდაცვის ძალებში ჩაეწერა. ისინი მარიუპოლს იცავდნენ. ტატიანა ნონიაშვილმა აზოვსტალში 83 დღე გაატარა. ამის შემდეგ გაიარა ოკუპანტის სახელმწიფოს ტყვეობაც. უკრაინამ მისი დახსნა ნოემბერში ტყვეების გაცვლისას მოახერხა. თითოეული ის ჯარისკაცი, რომელიც დღეს უკრაინაში იბრძვის, არის გმირი. ის ადამიანები იქიცავენ საქართველოს. ერთ-ერთი ასეთი არის ზაქრო ნონიაშვილი. მისი მეუღლეც ზესეუში იყო, იბრძოდა და იცავდა თავის ქვეყანას. მათ მოახერხეს დნეპრში გადასვლა მეუღლემ, შვილმა და სიდედრმა. თუმცა სამწუხაროდ აი ბოროტების იმპერიის, აი ტერორისტული სახელმწიფოს ხრიდან განხორციელდა
საცხოვრებელ კორპუსზე თავდასხმა დაბომბვა, რასაც შეეწირა როგორც მეუღლის, ისე შვილის და ისე სიდედრის სიცოცხლე. Რუსეთმა ქალაქი დნიპრო სამი დღის წინ დაბომბა. Ამ დღეების განმავლობაში სოციალურ ქსელში ვრცელდება უმძიმესი ფოტო და ვიდეო მასალა, უდანაშაულო ადამიანების ტრაგიკული ისტორიები. 27 წლის კატერინა ერთ-ერთი მათგანია. მან ყინვაში ნანგრევების ქვეშ 20 საათი გაატარა. დახმარების თხოვნა არ შეეძლო, რადგან საუბარი არ შეუძლია, ის დაბადებიდან ყრუა. სოფლიდან მოვდიოდით, როდესაც ჩემმა ძმამ დამირეკა და მითხრა, რომ ჩემი შვილი ნანგრევებიდან ცოცხალი გამოიყვანეს. მან ნანგრევებში 20 საათი გაატარა. ეს ჩემი შვილი შვილია. რუსეთმა ის ნანგრევებში დამარხა. ამ დრომდე ვერ იპოვეს. რუსების აზრით ის ბანდერაა. რუსებო, ღმერთმა დაგწყელოთ. ნაძირლებო, ეს ბავში ამ დრომდე ნანგრევებში წევს. ვერ პოულობენ. სიცოცხლის ბოლომდე მათ წყევლაში ვიქნები. ნაძირლები. დღეს მაშველებმა ნანგრევებიდან კატერინას მეუღლისა და ერთი წლის ვაჟის ცხედრები ამოასვენეს. Უკრაინის გენერალურმა პროკურატურამ დნიპროს დაბომბვასთან დაკავშირებით მასალების შეგროვება და გამოძიება უკვე დაიწყო. Будет принято решение. მომხდართან დაკავშირებით შესაბამისი სამართლებრივი ზომები გატარდება. გამოძიება დაწყებული ადამიანების მიზანმიმართული მკვლელობის მოხლით. ეს არ იყო სამხედრო ობიექტი. ამასთან ფრონტის ხაზიდან ძალიან შორსაა. ტერორისტული სახელმწიფო მიზანმიმართულად დანადგურებს უკრაინელ ერს. დნიპროს დაბომბვასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადების გამო დღეს უკრაინის პრეზიდენტის ოფისის მრჩეველი ოლექსი არესტოვიჩი გადადგა. არესტოვიჩმა ორი დღის წინ პირდაპირ ეთერში თქვა, რომ შესაძლოა საცხოვრებელ კორპუსს უკრაინის საჰაერო თავდაცვის მიერ ჩამოგდებული რუსული რაკეტა მოხვდა. მოგვიანებით პრეზიდენტის მრჩეველმა საჯაროდ ბოდიში მოიხადა. დღეს კი სამსახურიდან წასვლის განცხადება დაწერა, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ უკვე დაადასტურა. დავწერე გადადგომის განცხადება, მინდა ცივილიზებული ქცევის მაგალითი ვაჩვენო. პრინციპული შეცდომა, შესაბამისად გადადგომა. დნიპროში რუსეთის საჰაერო იერიშს ამ დროის მონაცემებით 44 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის 4 ბავშვია. დაშავებული 79 ადამიანიდან რუს მდგომარეობა მძიმეა. 15 ცხედარის იდენტიფიცირება კი ამ დრომდე ვერ ხერხდება.